მოაპროტესტებ და რომ დემპინგ ფასებში შემოვაპ ირანელებს პროდუქტი და აი ამაზეც რო გითხრა და როგორც ის არის დაწარმოს ფირდება ჩვენი დახარება და გვერდში გომა სწორედ სამართლიანი კონკურენციის პირობების შემოღება სხვა აგენტიდან გვერდში იმ რო ასახლებენ ამდენ ადამიანს ჩვენ ახლა ვამზადებთ და შემოგვაქვს ანტიდემპინგური დანონდებობა რაც არის აფერთან ფიზიკური მიკრომაინეტის როკე დემპინგური გამოვლინებებისა და დაიწყო ბაზარი და ჰიდროპროექტიდან დაადგება მათ შორის მეტალური კომპონენტი საუბრეთ ჩვენ გეკმეთზე როგორ ვახარდოთ წარმოებას და რა გეკმეთო დინეთ ეფექტურობის ფრიუ დაგაკეთა დაიჭამა ანაბარ პირობებში აღმოჩნდა სხვა საერთაშორისო გლობალურ კონკურენტთან